მოგიხსენებათ მაშველის პროფესია რა სირთულეებთან არის დაკავშირებული. ხშირად ხდება ხოლმე, ჩნდება ადამიანებს უჩნდებათ კითხვა, როდესაც როგორ გადავლახავთ ამ სირთულეებს, როდესაც ადამიანს უჭირს, მაგრამ ცხოვრებაში არის ისეთი მომენტები, როდესაც ამის გაკეთება სხვას არ შეუძლია. როდესაც შენ ხარ და ადამიანი, რომელსაც დახმარება ჭირდება. აუცილებლად მაშველი ნებისმიერ სიტუაციაში ადამიანის გვერდით არის და არა მარტო ადამიანის, სიცოცხლის. მაშველი უნდა იყოს მობილიზებული, კონცენტრირებული, როდესაც მაშველის ერთი შეცდომა შეიძლება ადამიანის სიცოცხლის ფასად დაჯდეს, ამიტომ ჩვენ ამ შეცდომის უფლება არ გვაქვს. ყოფილა შემთხვევები, როდესაც იმედი ფაქტიურად გადაწურული არის, როდესაც დღეები ადამიანი არ ჩანს და დაკარგულია ალპებში. მაგრამ ჩვენ შევძელით ეს და ბევრჯერ გადაგვირჩენია ადამიანი და დაბრუნებია თავის ოჯახს ჯანმრთელი და საღ-სალამათი.